ოკუპანტები ძველ პოზიციებს უბრუნდებიან სოფელ პერევში დამატებითი სადესანტო ნაწილებია შეყვანილი. სამხედროები უკვე გაუქმებულ საგუშაგოებზე ისევ განთავსდნენ. ადგილზე იმყოფება ცხინვალის კომენდანტი ტარასოვი, მასთან მოლაპარაკებას ქართული სამართალდამცველები აწარმოებენ. სოფელ პერევში დილიდან იმყოფებიან ევროკავშირის და ეუთოს სამხედრო დამკვირვებლები და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები, მათ შორის საფრანგეთის ელჩი ერიკ ფურნიე. პერევში მუშაობს ჩვენი გადამღები ჯგუფი. დავით კაკულია გვერთვება პირდაპირ ეთერში. დავით, რა ვითარებაა ამ წუთებში სოფელში და აპირებენ თუ არა რუსი სამხედროები სოფლის საბოლოო დატოვებას? კეთი, დაახლოებით რამდენიმე წუთის წინ თქვენ ეხლა ალბათ კადრში გაქვთ საშუალება რომ დაინახოთ რუსი ოკუპანტები, მათ უკვე დაიწყეს პერევის შესასვლელთან თავიანთი ბლოკ-საგუშაგოების გამაგრება. აქ დაახლოებით რამდენიმე წუთის წინ აგრეთვე დაჯდა რუსული სამხედრო ვერფრენი, სავარაუდოდ მირვა ტიპის, მან გადმოსხა რამდენიმე ათეული დესანტი. მე შემიძლია უკვე დანამდვილებით ვთქვა, რომ მოლაპარაკება ქართულ სამართალდამცველებსა და რუს ოკუპანტებს შორის უშედეგოდ დასრულდა. რაც შეეხება დანარჩენ სიტუაციას, ჯერ კიდევ დღეს დილით აქ მხოლოდ სოფელ პერევის შესასვლელში იმყოფებოდა ერთი ქვეითთა საბრძოლო მანქანა და დაახლოებით 20 რუსი ოკუპანტი. ამის შემდეგ უკვე დაახლოებით ერთ საათში აქ გამოჯდნენ დამატებითი ძალები, ძირითადად ეს იყვნენ სადესანტო ნაწილის წარმომადგენლები. ისინი განსაკუთრებით აგრესიულად იქცეოდნენ კამერის დანახვისას. ისინი საუბრობდნენ იმაზე, რომ ეს არის ჯავის ტერიტორია და ქართულმა სამართალდამცველებმა უნდა დატოვონ სოფელი პერევი. ჩვენ დავუსვით მათ შეკითხვა იმის შესახებ, რომ თუ რატომ დაბრუნდნენ ისინი სოფელ პერევში, რაზეც მათ გვიპასუხეს, რომ მათ აქვთ უბრალოდ ბრძანება და ისინი ასრულებენ ამ ბრძანებას და ეხლა ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ ის თუ რას აცხადებენ რუსი ოკუპანტები ჩვენთან საუბარში. Давай, убирай их нахуй с камеры. Все, господа, давайте дальше. Без проблем нету. Давай, грузись, без камеры, убирай. Уходим. Давай. Всё. Все, господа, так, вот эту пресса туда пошла. Я вам, блядь, давным-давно сказал тебе по-русским языком, а? Выходим, мы же не снимаем. блядь, мужики, а? მოულოდნელად ორი ბმპ-ს სამხედრო მანქანით, საბრძოლო მანქანით შემოვიდა რუსის ჯარისკაცები ისევ დაახლოებით 20-ეული და ისინი იდგნენ ჩვენ მთელი ღამის განმავლობაში ჩვენ სპეციალურ დანაყოფებთან ერთად. დღეს დილით მოულოდნელად განხორციელდა მათ მიერ ოპერაცია, არავითარი გაფრთხილება მას არ ჰქონია და ფაქტიურად საბრძოლო ოპერაციის შედეგად იქნა გადმოსხმული დესანტი, რომელმაც დაიკავა ჩვენი საგუშაგოს მიმდებარე ტერიტორია. უკვე რუსი ოკუპანტების გამოჩენის შემდეგ დაახლოებით ნახევარ საათში სოფელ პერევის შესასვლელთან მოვიდნენ ევროკავშირის და ეუთოს სამხედრო დამკვირვებლები, აგრეთვე ევროპის რამდენიმე ქვეყნის ელჩი, მათ შორის საფრანგეთის ელჩი ერიკ ფურნიე, მათ ჩვენთან საუბარში განაცხადეს, რომ ის რაც დღეს პერევში ხდება, ეს არის ადამიანის უფლებების დარღვევა. ელჩები საუბრობდნენ აგრეთვე იმაზე, რომ მათ დღეს სურდათ და ისინი დარწმუნებული იყვნენ, რომ რუსი ოკუპანტები გასულები იყვნენ სოფელ პერევიდან და ის რომ ისინი ასრულებდნენ სარკოზი მედვედევის ექვსპუნქტიანი ხელშეკრულების პირობებს, თუმცა რაც მათ დღეს ნახეს, მათ განაცხადეს, რომ ეს არის მწარე რეალობა, ის რომ რუსი ოკუპანტები დაახლოებით გასვლის შემდეგ დაახლოებით 8 საათში უკვე დაუბრუნდნენ თავიანთ პირვანდელ პოზიციებს. მათ აღნიშნეს, რომ ეს არის ამ შეთანხმების ორი ქვეყნის პრეზიდენტის შეთანხმების მკაცრი დარღვევა და ისინი შეეცდებიან, რომ მაქსიმალური ზეგავლენა მოახდინონ ოკუპანტებზე. Председатель Европейского Союза для меня 100% точно и хорошо. И я думаю, что очень скоро мы будем посетить это, потому что это часть территориальной независимости Грузии. Это нарушение, и это очень странное поведение, что огорчает, и это, я думаю, что это такое поведение никак не соответствует никаким соглашениям, ни нашим договорам. მე და ჩემი კოლეგები ჩამოვედით, რათა მხარი დავუჭიროთ პერევის მოსახლეობას. ჩვენ გვინდოდა, რომ ევროკავშირის ელჩებთან ერთად ჩაგვეტარებინა კრება მოსახლეობის თანდასრებით. ჩვენ ძალიან ვწუხვართ, რომ არ მოგვეცვა საშუალება შევსულიყავით ამ პატარა სოფელში. ამ დროისთვის ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაციით სოფელ პერევის ტერიტორიაზე იმყოფება დაახლოებით 100-მდე რუსი სადესანტო ძალების წარმომადგენელი, აგრეთვე ჩვეულებრივი ჯარისკაცების წარმომადგენელი. აი ამ მდინარის იქითან ნაპირას არის მობილიზებული რამდენიმე ერთეული სამხედრო ტექნიკა, ეს ძირითადად არის ქვეითთა საბრძოლო მანქანები. დღეს თითქმის მთელი დღის განმავლობაში სოფელ პერევის ტერიტორიას ზვერავდნენ უკვე არა გუშინდელი დღისგან განსხვავებით არა ჩვეულებრივი სატრანსპორტო სამხედრო თვითმფრინავები, არამედ მი-24 ტიპის საბრძოლო ვერტმფრენები. მადლობ დავით, პერევში განვითარებულ მოვლენებზე პირდაპირ ეთერში დავით კაკულია საუბრობდა.